ლამაზი გოგონას შევნიშნე ქუჩაში და სიყვარულის მადანზე მოვედი. წინა დღით გრძნობები გამოვწვი ბუხარში, ვფიქრობ, რომ ამ გოგომ მომხიბლა დროებით. ვაგრძელებ ნაბიჯს და აღმოვჩნდი მის გვერდით. სულში მაქვს ზეიმი და როგორც წესია, ფეხები რომ მიყვარს ლამაზი მკერდით და ტანის და ტუჩების სხვადასხვა ვერსია, სუნამო ჟადორე ან რამე ფრანგული. თმების ფერი კი სულ უცხოდ ანათებს. ღამდება მთვარეა ზეცაზე დადგმული, განვიცდი ეს გული მის იერს დაათრევს. რატომღაც აღმოჩნდით ორივე მარტონი. საათსაც დახედავ, ვამჩნევ რომ არ ჩქარობს. ვინახავს ამ შედევრს ასეთი ავტორი, ჩემს თავს კი რატომღაც ვადარებ ალბგაროს, თუ არსებობს შეყვარება გამვლელი ქალის, რომელიც უცხვად დამიდგა და დასაბამს მირევს. ნეტავ სად არის, რად არ რეკავს თავისი ქმარი, ქმარი არა ჰყავს? ეყოლება უთუოდ ვინმე, მარტო ვერ ვტოვებ, ძლიერ მინდა რომ უთხრა რამე. პანაშვიდები ვარსკვლავებმა გადაიხადა, ჩაყურყუმალდა გარემო და მოვიდა ღამე. მზერას ვაპარებ, გამიღიმა, თან არს მიხვდა და გინდა ჩემთანო? ყურთან ახლოს ჩამიჩურჩულა. თან დააყოლა სასტუმრო და რაღაც გროშები, მწარედ გამვრისხდი, შევიცვალე, არ ვარ ბუნჩულა, გავუღიმე და არტისტულად ისევ მოვეშვი. არა მაქვს ფული, შევღაღადე რატომღაც მშვიდად. ამ დროს მანქანამ გააჩერა და ის წავიდა და უჯრედები დამეცალა რატომღაც ფლიდად ფერი იცვალა. წვიმა იწყო ამ დროს ამინდმა. ირონიული ბედისწერით დავხუჭე თვალი, ვიხსენებ მას, რომ წააგავდა რაღაცით ლერწამს. აფიორაა, შეგიყვანდეს გამვლელი ქალი. სამარცხვინოა, რომ ასეთ ქალს ეძახდნენ მეძავს.